ჩემი არაპოპულარული აზრი არის, რომ ძველი ავტობანი ახალ შობია. ნაზუქებისთვის გავლა ძალიან მაგარია, ძალიან ცოტა მანქანა დადის, ცოტა ძალიან ბანძი გზა არის, მაგრამ მაგარია. მაქსიმალურად ძველი გზებით მივდივარ ბათუმში, ჩემს ლამაზ მანთან ერთად. ნახოთ აბა რამდენ ხანში ჩავალ. გორში გავჩერდი, აქ ჩამოვედი 1 საათში, უკვე 5-ის ნახევარია. ერთი სული მაქვს, როდის გადავა მზე, როდის დაიწყება გვირაბები, ძალიან კარგად მგზავრობ და ნახოთ აბა იქნებ მზეს ზღვაში ჩასვლაც დავასწრო. Yeah, ხაშური baby. ნაზუქი არის, წყალი არის, განწყობა არის. აქვე ვიტყვი, რომ ჩემი ოცნება არის, რომ ამ ვესპათი, აი ზუსტად ამ ვესპათი ჩავიდე ევროპის რომელიმე ქალაქში. იქნებ ვინმემ შეისმინოს ჩემი ოცნება. ყველა ჯერზე ავტობანზე რო გავდივარ, ძირულას რო ხედავ, ეგრევე ყველა ჩაყვინთვა მახსენდება. ყოველ ჯერზე რო ჩერდები, თვითონ მანქანა მაინც მიჩერებს, რომ ხო კარგად ხარო და არ ვიცი მაგაზე საყვარლობა რა უნდა იყოს. და ახლა მომიყენა მანქანა ერთმა არაბმა წყვილმა. ყველაფერი გზიაო რა, ქალმა მკითხა და ძალიან გამისტორდა, რომ უცხოელებმაც გააჩერეს და გამომელაპარაკნენ რა, რომ სად მიდიხარ, საიდან მოდიხარ. საოცარი ამითი, საოცარი ადგილი. უჰუ! მაგარია! მზემ ჩამასწრო. მე შემცივ და მწვანე ულამაზესია და მგონი გაწვიმდება. მაგრამ ცა ვარდისფერია წინ. რამდენჯერ შეიძლება ვინატრო, რომ თან მქონდეს სახატავები, რომ დავხატო. Yeah, baby! I made it to Zubza. ერთ-ერთ გადმოსახვევთან შუა გზაზე გადმორბოდა პატარა კნუტი და მანქანა რო დაინახა, ბუჩქებში შევარდა. ძალიან მეცოდება, იმიტომ რომ ესეთ ადგილას კნუტები და ლეკვები რო გადარბიან, უეჭველი რაღაც არ ტყავთ, თან ჩემ თვალწინ გადარბოდა და მე ბოლომდე ვერ ჩავედი ბათუმში, მაგრამ ჩამოვედი ციხისძირში, სადაც ჩემმა მეგობრებმა შემიფარეს და დღეს ამათთან დავრჩევი, მაგრამ საოცარი რაიდი იყო და არ უნდა რომ ვესპათი წამოვედი, ყველას გიჩვენთ მაგარია რა. აქედან ძალიან დიდი მადლობა გოგოებო, მაგარი დრო გავატარეთ თქვენთან ერთად, იმედია მე როგორც გავერთე, იმის ნახევრით მაინც გაერთეთ, იმიტომ რომ მე ძალიან გავერთე, ძალიან ტკბილი იყო ეს ყველაფერი. წავედით ამ საშინელ მზეში. ჩემ მეგობრის ერთი მეგობარი მეუბნება, რა მაგარი მეგობრები გყავსო და რა მაგარი მეგობრები მყავს, კი მყავს, მაგრამ შენ ვის არ იძახი თათა? და სხვა გოგოებიც რა. ბევრ კარგ ადამიანს გაუმარჯოს და ბევრ კარგი ადამიანი ერთად რო იკრიბება, მაგას გაუმარჯოს.